Da, uite, ara, holit, am spus, ce ceas ahle boli, de unii limos ahle bamoi nahula, de unii limos zirite, de problema de electroenergie, sa ertom rit schole, bisat schorobeli partii, dar anuneba, analizații, smile, bismoc, astri de bada electroenergie, sa pasuris, da, valier neba, da, sahele. Ministrul Zdanț, ha, de bit individualul, ram rit schole, neba, standard, au și de bit, sahele, trismo, goare, bada, zre bulie. Sa ministrul a savesu, am drobob, de unii limos, sunt darovili, electroenergie, sa pasuris, da, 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 zile bamohtes. Ძალიან ბევრი საკითხია ისეთი, რომელიც ითხოვს სერიოზულ ყურადღებას, სერიოზულ შრომას, მათ შორის სხვადასხვა უწყებების მიმართ საკითხების დაყენებას და ასე შემდეგ და მე შევპირდი აქ დევნილებს და ყველაფერს ვიღონები იმისათვის, რომ ეს საკითხები დავძლა და მოუგვარ. წლების განმავლობაში პირველია, როდესაც ჩვენთან მინისტრი მოვიდა, გავაცანი ჩვენი თითოეული პრობლემა და გვაქვს მოგვარების იმედი. ეს არის მართლაც პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოს ტოლველთა მინისტრი მოვიდა ტოლველებთან უშუალოდ შეხვედრაზე და ადგილზე მოისმინა მათი პრობლემები. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ამ პრობლემებს დაადგება საშუალი და რაღაცა მოგვარდება, განსაკუთრებულად ბევრი პრობლემები აქ დაგროვილი, ვართ 5000-ამდე დევნილი.